მართება, როდესაც შენთვის არასასურველ ინფორმაციას არასასურველი ფორმით გაწოდებენ. აი, მე რა რაღაცა ასაკი, ახლა ახალი დაოჯახებული ვიყავი, სხვა თვის პატარა ასაკში ვთვლი, იმიტომ 20-21 წელი. კი ბატონო, პატარა. აა, პატარა და იყო იქ რაღაც ესეთი შემთხვევები, აი, ნუ არ მინდა ყველაფერი ესე დეტალურად განვიხილო, მაგრამ აი რაღაცები რომ მოქმედებს, თქმები, იმის თან თუმცა ადამიანებს რომელსაც ძალიან კარგად არის. და პირიქით მადლობა მათ, იმიტომ რომ ისე მაძლიერებს, ისეთი რაღაცები, სადაც შენგან არ ვარელიან, რომ ნუ ენკე ლამაზია, მაგრამ ნუ ეხა რა. ეხლა როგორ, ეხლა რა ხდება? ეს გაძლიერდა, მარტო ლამაზი კი არა, ერთი წუთით ეს საქმეც, ეს საქმეც, ამასაც გააკეთებ, ამასაც და მე ხვდები რომ აი ამ სიტყვებმა, რაც შენ ზურგს უკანიქვა, რაც იგრძენი. ხო, ეს ისე გაძლიერებს, რომ ცხოვრებაში მე ვინცად აღმოჩნდება კაცმა არის. ხო, მაგრამ ეხა ისე ჩვენ ეხა ისეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, რომ ისეთ შეურაცხყოფები არის ადამიანების პირდაპირ ეთერში, სრულიად წარ შეუხრევად. სოციალურ ქსელში რა ხდება? სოციალურ ქსელში მე არ ეთქულობ, ვერ შემოგიერთებ მაგას, მაგრამ მე რასაც ტელევიზიით უყურებ ადამიანზე ისე თავისუფლად, აი ესე, აი მიდი და რაც გინდა თქვი და იმ ადამიანზე როგორ მოქმედებს, რა მოქმედებს. იგივე ავიღოთ აგერ ნაპოლიდან ვერ გამოდივარ მეთქი ვიზახი და ამ ბიჭს იმდენი შეურაცხყოფა მიაყენეს პროცესში. კი, ნამდვილად. რაღაც სისულელეების გამო რომ იქ იმის უკან რა ვერ გავიგე ხა ოჯახი არ დგას და არ ყავს მამა არ ყავს ძმა არ ყავს მეგობრები არ ყავს ვერ სხვადასხვა ადამიანი სხვადასხვა ერად მიიღებს ამას ზოგი ფსიქოლოგია ძლიერია და ისა ზოგი ჩემსავით ადგება და წაშლის ამ შენ სოციალურ ქსელს და საერთოდ აღარ უსმენს აი ესე რა და გაძრულია მაგას დაფიქრება უნდა სიტყვაზე უბედურება თუ სწორად არ არის გამოყენებული ძალიან ცუდი რაღაცაა რა ძალიან მტკივნეულია კაცო ხა აი თქვენ შენზე დაწერონ ვიზეც შენ, კაი, ისხლიტავ, მაგრამ შენ ხო შვილი ყავს, კაცო? ის აიკითხავს, შენ ხო? ეგრე არ არის. ჩემი მეგობრის ბაკინ აღარ ძალიან ცუდა დაასრულა. ეს ხო, ეხა კონკრეტული მაგალითებია, ხო, არის ეხა, ნუ ხო, ეხა ეგ. მაგას ნუ ამბობ ეხა, იმიტომ რომ ინფორმაცია საერთოდ ახლოს არ არის სიმართლეს და უბრალოდ ვიღაცას აი ეს მოუნდა. კი, უბრალოდ. დაწერა მე ამას თავის ბაბლ აყვა, ატყდა ერთი ამბავი და შენ ამ დროს საერთოდ სხვა სიმართლე გაქვს, სხვა აზრი. ხო, ამაზე ბრალდები. უყურე ეხა რა ხდება, მე იმათი მიზანი რა არის, შენ რომ ამაზე გაბრაზდე და უპასუხო. მაგრამ ხანდახან უნდა უპასუხო. მე არ ვეთქვი. მე ამას ეხა გავდაბოდი უნდა მეთქვა. მე ვთვლი რომ თუ არ უპასუხებ დიმა, გონიათ რომ იმდენად ჭეშმარიტი არიან და იმდენად კუთხეში მიგაყენეს თავის ამ სიმართლით, რომ შენ რაღაცა სოროს ვირთხას გავხარ და აი ცოტა ხმას ვერ. და შენ გინდა რომ დაუკისრო? და მე არ მაქვს ეგბუნება და ეგ ხასიათი იმდენად აბსურდი. თუ ყოფილა ჩემ წინააღმდეგ რაღაცა იმდენად აბსურდია, რომ აი ამ აბსურდს მე მინდა რომ ჩემი პოზიციით ვუყაშენი პოსტები რუკას ხო? და რა მესმის კარგად, კაცო მე კი არ მომბრუ არ უნდა უპასუხო საერთოდ. მაგრამ ამაზე დიდი დანაშაული, ვიდრე ამ ადამიანებს უპასუხო არ არსებობს დიმა, იმიტომ ამ ერთს რომ უპასუხო ხე, ეე, ჯაჭვია მე რე. ამ შენი არგუმენტის გასაჩუმებლად უკვე მოდის შეურაცხყოფა ცოტა მომატებული. მე რა კიდე უმატებ? კიდე უმატებ? შენ უფრო დაგლიან გაიგე, თვითონ არ დაიღლებია. რა გაქვს? ამ არაადეკვატურ ადამიანებთან და აი ამ უზრდელ კომენტარებზე უკვე კომენტარის გაკეთების უნარი და ძალა და შესაძლებლობა უკვე აღარ გაქვს. სადღაც გაჩერებენ. რა რაღაცა ზოგადად თემა, აგრესია. მიდი თქვი, ერთ-ერთი სიტყვებს უნდა დაუკვირდეს, ეგ არის. სხვადასხვანაირები ვარ ადამიანები. არასოდეს რაც სოციალური ქსელია, არასოდეს პასუხი არ გამიცია. კარგია, მეც ასე ვაკეთებ რაღაცას. მოხდა ესეთი რაღაცა ერთმა ქალბატონმა, რომელმაც აი მოწმენდილ ცაზე გამლანძღა, გადავედი მის გვერდზე, ვათვალიერებ ძალიან ჩვეულებრივი, საღი, ჭკვიანი, ნორმალური ვიდეოები აქვს ისეთი გაბოგო. აი გვერდები თუ არ უნდა იმჟელო, მაგ გვერდები ადამიანები რაღაცო. მომეწონა და მიწერე პირაჩში რომ აი რატომ თუ რაღაცა მართლა ბოდიშს გიხდით მეთქი თუ რამე განსაცდელში ჩავდ რაღაც. მერე დავმეგობრდით. ანუ რა ხდება იცი? ნასვამი ვიღავიო. მე ეს რამდენი დადები უნდა მაგინო ხო არაფერია ნასამი ვიყავიო ესე იგი ეხლა ნახე აგარი გამართლება როგორც კი პასუხობ ან ყველა ჩემები მყავს გაფრთხილებული აა ენერგიას აძლევ რა იმ სხვა უფრო მეტად ძალიან ცუდია ძალიან ცუდია ხანესია ხანესია რომ პასუხობ და ჩემებს ყველას ვეუბნები რომ
არ დამიცვათ. Იმიტომ მე მინახავს სხვისი დაცვა ისეთი, რომ უფრო აგებენ და უფრო ილანძღებიან მერე. Ai როგორ ერთმა კაცმა მასალა დაბარო. Ანდროს იგნორი არის მართლა იდეალური საშუალება. Ai როგორ ნატურას გამორთავო, აი ესე შეიძლება იგნორით გამორთო ადამიანი.